რუსეთი უკრაინის ქალაქებზე ინტენსიურ სარაკეტო და დრონებით იერიშებს აგრძელებს. ოდესაში ბალისტიკური რაკეტის დარტყმის შედეგად 3 ადამიანი დაიღუპა, 6 კი დაშავდა. თავდასხმის შემდეგ ხანძარი გაჩნდა კერძო საწარმოს ტერიტორიაზე, სადაც მაშველები და მეხანძრეები რამდენიმე საათის განმავლობაში მუშაობდნენ. ადგილზე მობილიზებულმა მეხანძრეებმა ხანძრის ლიკვიდაცია შეძლეს, ხოლო მაშველები დაშავებულებს დახმარებას უწევდნენ. იერიში იყო კრამატორსკშიც. უკრაინის საგანგებო სიტუაციების სამსახურის ინფორმაციით, თავდასხმის შედეგად დაიღუპა 1 ადამიანი, 3 კი დაშავდა. დაზიანდა მრავალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსი, რომლის ზედა სართულზე ძლიერი ხანძარი გაჩნდა. მაშველებმა ცეცხლმოკიდებული შენობიდან 5 მოქალაქის უსაფრთხოდ გამოყვანა შეძლეს. უკრაინის საჰაერო ძალების ცნობით გასული ღამის განმავლობაში რუსეთმა ქვეყნის მიმართულებით 41 რაკეტა და 125 უპილოტო საფრენი აპარატი გაუშვა. რუსეთმა იერიშები მიიტანა კიევზე, კრამატორსკსა და სხვა ქალაქებზეც. უკრაინის ხელისუფლება აცხადებს, რომ მოსკოვი სულ უფრო ინტენსიურად იყენებს ბალისტიკურ რაკეტებს. იგი ქვეყნის საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერების აუცილებლობაზე საუბრობს. ამავე დროს რუსეთს უკრაინა მასშტაბურად შეუტია. მოსკოვის მერის სერგეი სობიანინის განცხადებით, უკრაინამ რუსეთის დედაქალაქის მიმართულებით 4-ზე მეტი დრონი გაუშვა. მისი თქმით, მათი უმეტესობა იქამდე ჩამოაგდეს, სანამ მოსკოვს მიაღწევდა. უკრაინული დრონების იერიშის შესახებ ინფორმაცია გავრცელდა რუსეთის ბელგოროდის ოლქშიც. რეგიონის მოქმედი გუბერნატორის განცხადებით, სამგზავრო ავტობუსზე თავდასხმის შედეგად 5 ადამიანი, მათ შორის 4 ქალი და 1 არასრულწლოვანი დაიღუპა, 23 კი დაშავდა. მათგან 3-ის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. თავის მხრივ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ განაცხადა, რომ უკრაინულმა ძალებმა მოსკოვის ოლქში ლოგისტიკური ობიექტები და ნავთობის საცავი დააზიანეს. მისივე თქმით, შავ ზღვაში დარტყმა მიაყენეს რუსეთის ეგრეთ წოდებულ ჩრდილოვანი ფლოტის 2 ტანკერს, რომლებიც სანქცირებული ნავთობის გადაზიდვაში მონაწილეობდნენ.